2014 წელს ჩემი ოჯახის კლინიკის ტყიბულის რაიონულ საავადმყოფოში პირველი ახალშობილები ქვეყანას 2 იანვარს მოევლინენ. Პატარა ლიზი ქურციკიძე 0 საათსა და 38 წუთზე, ხოლო საბა სოფრომაძე 12 საათსა და 20 წუთზე. Ორთავე ახალშობილი საკეისრო კვეთით დაიბადა. Კლინიკის დირექტორმა იური ელიაშვილმა კი დედებს შვილების დაბადება პირადად მიულოცა და მათ საჩუქრები და მისალოცი ბარათები გადასცა. Ჩვენ გახარებულები ვართ, ისე როგორც მშობლები. Ახთმავდა როგორც ჩობლები, უფრო მეტად გახარებული არიან, ჩვენს გვიხარია. ორივე კეისრები არიან. ოპერაციული ჩარევით. Ამრავლოს ღმერთმა მაგათი ოჯახი, მთლიანად საქართველო, ის სასურჩი საქართველოს ყველაზე დიდი გაჭირვება, მან შობადობა. ესენი ყოფილიყო პირველი მერცხლები, რომ ტყიბულში მრავალი, საბა, ლიზი, თამარი, დავითი და ასე შემდეგ დაბადებული იყო. დაიბადა საბა სოფრომაძე. 3700. თქვენი ჯვარშვილია? კი. როგორ შეგზნება? ძალიან სასიხარულო. ლიზი ქურციკიძე 3400 დაიბადა და 51 სანტიმეტრი.